გსურს უძრავ ქონებაში ინვესტირება და შავი ზღვის სანაპიროზე სანდო დეველოპერს ეძებ? გეთანხმები, არჩევანი დიდია და პროექტებიც მრავალფეროვანი. თუმცა, თუ თანხის საიმედო დაბანდებასთან ერთად გსურს საკუთარ თავსაც მოუწყო დასვენება, მაშინ ეს ვიდეო შენთვის არის. პროექტის შერჩევისას ყურადღება გაამახვილე დეველოპერის რეპუტაციაზე, მის საერთაშორისო პარტნიორებზე, რომლებიც დამატებით გარანტიებს ქმნიან, კომპანიებზე, რომლებიც კონტროლზე არიან პასუხისმგებელი. ყურადღება მიაქციე მხარდამჭერ ბანკს და მსგავს საკითხებს. გადაამოწმე დაწყებულია თუ არა მშენებლობა. ასევე ნუ დაიზარებ და ადგილზე ეწვიე ობიექტს, სადაც დეტალურად დაათვალიერებ სამშენებლო არეალს. ნახავ როგორ ასრულებს კომპანია სამუშაოებს და ასევე ხომ არ ჩამორჩებიან გეგმა-გრაფიკს. დიდი ყურადღება დაუთმე იურიდიულ მხარეს. კარგ დეველოპერულ კომპანიას დოკუმენტაცია ყოველთვის მოწესრიგებული აქვს, ხოლო პროცესები გამარტივებული.